აი, უბროვასტი, თქვენი დახმარება გვჭირდება. მოკლედ ბიჭებო, ძალიან მადლიერები ვიქნებით თუ შენ და ბროვასტი ხმას მოგცემთ, რომ წავიდეთ ჩვენ სპორტის ბანაკში. ბროვასტი, ხმას ხო მოგცემ? კარგი. ძალიან მაგარი სპორტის ბანაკია და მხოლოდ თქვენ ორის ხმა დარჩა. ხო, გთხოვთ, ხმა მოგვეცით. ლეილას და მე გვინდა რომ ვიპოვოთ შეყვარებულები. ხო, აი სმაილ, ნახე, აქ უნდა მოაწეროთ შენ და ბროვასტი მხელი, რომ თქვენი ხმა მოგცეთ. მოიცა, ბანაკში კიდევ ვინ იქნება? ჩირლიდერები იქნებიან, ფეხბურთელები და კალათბურთელები. ხო, ცუდია რომ ვერ მიყვავხართ. იანა, ხმას მოგცემ, მაგრამ კარგად უნდა მოიქცე. რა თქმა უნდა, ბროვასტი, შენ გარდა ხომ იცი რომ არავინ არ მჭირდება. მე და დიანა უბრალოდ მივდივართ, რომ ლეილას და ნასტიას დავეხმაროთ შეყვარებულების პოვნაში. ხო, სმაილ, ხომ იცი, მე და იანა მხოლოდ ამ მიზეზის გამო მივდივართ, თორემ დავრჩებოდი შენთან ერთად. ამიტომ მოდი, მომიწერე ხელი. მე ხელს არ მოვაწერ. სმაილ, რატო არა? მე ვთქვი რომ ხელს არ მოვაწერ. სმაილ, შენ ხარ ერთადერთი ადამიანი, ვისაც ხმა არ მიუცია და თუ ხელს არ მოაწერ, ერთადერთი მიზეზი იქნები, რატომაც ჩვენ ვერ წავალთ. თან ვერ ხვდები, ძალიან მაგარი მწვრთნელები იქნებიან, ვარჯიშის ახალი გზები, ძალიან კარგი იქნება. სმაილ, ხო, მოაწერე ხელი. თან სმაილ, რანაირი ხუმრობაა ეს? დიანას ვერ აუკრძალავ ერთად წასვლას. ბროვასტი, დაელაპარაკე. მე რა გავაკეთო? სმაილ! სმაილ, ხო მოაწერე ხელი, ვერ ხვდები რომ მარტო მე კი არ მიცრუები მეც, არამედ დანარჩენ ჩირლიდერებსაც. კიდევ მე როგორ გიშლით ხელს რამეში? გიგრძალავ რომ მათ დაელაპარაკო, ან მათთან ერთად სადმე წახვიდე.